გამარჯობათ, მე დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გადმოიწეროთ ინტერნეტიდან თამაშები. შევდივართ ბრაუზერში, ანუ Google-ში და შევდივართ საიტზე express.ge. აი აქ ვირჩევთ, აუ, უკაცრავად ორის უნდა და აქ ვირჩევთ აგერ express.ge. თამაშებში შევდივართ და აი აქ რომელი ჟანრის თამაში გვინდა, მაგალითად იყოს სათავგადასავლო დასახელება რაც ჩვენ გვინდა და წელი რომელი წლის გამოშვებაა. მოდი აბა გადავიდეთ და აი ესენი არის სათავგადასავლო. მაგალითად გადავიწეროთ Far Cry 3. აი აქ ჯერ უნდა გადავიწეროთ Far Cry 3 Part 1. აი ამას ჩამოვწერთ და შემდეგ Part 2 და შემდეგ Part 3. სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო, თუ მოგეცონათ დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. მადლობა.